ხომ ხედავთ რომ კერძო სახლშია და არ დააკმაყოფილებს თავის ეს როგორც ვიცით, ნაქირავები არის. კი, და ეხლა უნდა გადავიდეთ მუნიციპალიტეტი. ვერ გადაგაღებინებთ. ნამდვილად არ ვიცი ეხლა მე ტელევიზიასთან ნამდვილად არა ვარ ისე ცუდ განწყობაზე და ცუდი მხრით რო გაგიგოთ, მაგრამ არ მინდა რომ რაღაცა ცუდი დაიდოს მერე. არის საჭირო. ეს ოთახი ჩვენიც არ არის, ეს მასპინძლისაა საერთოდ. ძირითადად სამზარეულო და მეორე სართულია ჩვენი. სხვა მხრივ. ყველაფერი ნორმაში მაქვს, უმნებლობამ დადო დასკვნა, რამოდენიმე რეკომენდაცია იყო მხოლოდ. დასკვნა დადო, რომ ნორმალურია ყველაფერი, რაც მთავარია საკვები პროდუქტი. ზემოთ აი, აქ რო არის დაზიანებები, არ არის საშიში ეს ბავშვებისთვის, რო ზემოდან ნამოჩვა მოვარდეს. ეს უკვე ჩვენი პრობლემა აღარ იქნება, რა კი გადაცვლას ვაპირებთ. პირობები ეხლა რაც შესაძლებლობიდან გამომდინარეა ბაღისთვის აქვთ ის პირობები. ყველა ბავშვი იძინებს? ხო, ვისაც ესაჭიროება დილი, ყველა იძინებს, დიახ.